ის ფასეულობები, რაზეც დგას ზოგადად ქრისტიანობა და ის ღირებულებები, რასაც ეს მოძღვრება გვასწავლის, მოგეხსენებათ, მთლიანად ამერიკული დემოკრატია ამაზეა დაფუძნებული და ზოგადად ევროკავშირის პრინციპებიც მთლიანად ქრისტიანულ ფასეულობებზე და ღირებულებებზეა აგებული, ამიტომ თავშივე არასწორია ხოლმე ის ნარატივები, როდესაც ცდილობენ წარმოგვიჩინონ ევროპა თუ ამერიკის შეერთებული შტატები რაღაც ანტიქრისტიანულ მონსტრად, რომელიც ესწრაფვის ყოველგვარი ტრადიციულის თუ ფასეულის თუ ზოგადად ქრისტიანული ღირებულებების რაღაც თითქოს საწინააღმდეგო მანქანას, რომელიც მუშაობს მის წინააღმდეგ. იგივე თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ თანამედროვე ევროკავშირი თავისი იდეოლოგიით მთლიანად არის დაფუძნებული სწორედ ამ ღირებულებებზე და ამ პრინციპებზე.